შაბათს ბიჭებს დაპატიჟებ, აგარაკზე საქეიფოთ, სოლებს სახლში მოვითოვებთ, ვემზადებით საზეიმოდ. ლუდი გვინო და რაკი, ხინკალი და მწვადია, სუფრას გაშლილ ჩვენ სასაკი, არაფერი აკლია. ყველა ერთად შევიკრიბეთ და თოგელა თამაზა, როცა სუფრა გაიშალა, შოთამ კარი ჩარაზა. 1, 2, 3, 4 ბოთლი წარიელია, მერე უცებ კაკუნია, კარზე ტარიელია. ტარიელი ძმაკაცია, ჩემი ახალგაზრდობის, წლები არაც არ მინახავს, არც მაფრთხილებს რომ მოდის. მეთქი აქ რას აკეთებ, ახლა არა მცალია, ბიჭებმა შემოუშვიო, სტუმრის მოსვლა მადლია. მე ძალზევი უკადრისე, მაგრამ ვერაფერს ვერ გავხდი, ტარიელს შემოსვლა უნდა, ხელში უჭირავს თან კარტი. დათომ გვერდზე გამიღვანა, მეკითხება რა მოხდა, ტარიელის მოსვლის მერე მე ფერი აღარ მქონდა. არაფერი ჩემო ძმაო, დავიღალე ალბათა, წავალ ცოტას წამოვწვევი, თავსა ვერ ცნობ კარგადა, ოთახიდან რომ გავედი, წამოვწექი საწოლზე, სივმა ოფლმა დამასხამე, რომ დავფიქრდი წარსულზე, ახალგაზრდა რომ ვიყავი, ვიყავ მისი ამხანაგი, სულ ერთად დროს ვატარებდით, მოგონება მაქვს მრავალი. მარტოები რომ ვიყავით, ტარიელი მეუბრნება, ბიჭო 20 წლისა ვარ და კიდევ ვაშიშვილი ვარ. მე კი ამის მოსმენაზე ამივარ და ტირილი, მეც შენსავე პონჩი ვარ და თან ხან მინდა კივილი. ტარიელი მეუბნება, თუ არავინ არ გაძლევს, მოდი ჩემზე გამოსადე და მეხება შარვალზე, მისი ხელების შეხება მე სიამოვნა უბეზე, ჩიტი ქვასავით გამიხდა, ის კი დაეცა მუხლებზე, ირგვლივ არავინ არ არის, დღეში ჩვენა ვართ მარტონი, ტარიელ ძმაო ყოფილ ხარ, რა კაი პირის პატრონი, გოგო მომწონდა მეზობლის ხო და დავხუჭე თვალები, ვითომ ის იყო ჩემ ძინ და თან ამოვიღე განდონი. ასე გაგრძელდა მთელ საფხულს, სანამ არ ნახე ქალია, და ცოლად რომ მოვიყვანე, მას დავანებე თავია. ახლა მისი გამოჩენა კარგი მთლად კი ვერ იქნება, რადგან მე მის დანახვაზე ისევე მაგრად მიდგება. ნა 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 ნა.